ჰო-ჰო-ჰო! ჩემო ჭკვიანო გოგოებო, მარიამ და ანასტასია, მე თქვენ ძალიან მიყვარხართ. მე მთელი წელი ვხედავდი თქვენს საქციელებს. ძალიან მომეწონა, რომ ტასუნა სკოლაში წავიდა და კარგად სწავლობს. ინგლისურის სწავლაც დაიწყო და სპორტს და ცეკვას წარმატებით მიყვება. ტანვარჯიშში მედალიც კი აიღო. ჩემო ლამაზო ანასტასია, კარგი გოგო ხარ. კარგად უნდა ისწავლო, რომ ყველა სურვილი აგისრულდეს. გავიგე პლანშეტი და წუწუნი გიყვარს და ეს მე არ მომწონს. მაგას ჯობია წერო და იკითხო, რომ ჭკვიანი გოგო გაიზარდო. ჰო ჰო ჰო! ეხლა კი ჩემ პრინცესა მარიამს ვეტყვი, რომ საოცრად მიყვარს. გავიგე რომ ტანვარჯიშზე დადის, ცოტა სულ ლუტობს. უნდა ივარჯიშო კარგად. ჩემთან რომ ჩამოხვალ ლაპლანდიაში სანტასთან. მანახო როგორ მაგარი გოგო ხარ. ეხლა შენც უნდა დაიწყო წერა, ციფრების სწავლა. შენი დაიკო დაგეხმარება სწავლაში. გავიგე რომ ძალიან კარგად მღერი და ცეკვავ. მე მიყვარს შენი სიმღერების მოსმენა და ცეკვის ყურება. დილით აღარ იტირო ჩაცმაზე და ბაღში წასვლაზე. ის ჩაიცვი, რასაც დედა მოგიმზადებს. დაიკოები ჩხუბობთ და ეს მე ძალიან არ მომწონს. თქვენ დაიკოები ხართ და სულ უნდა ჩაეხუტოთ ერთმანეთს. მე თქვენი საჩუქრები გამზადებული მაქვს. პრინცესა ანასტასია და მარიამ, გიგზავნით ბევრ გულებს და კოცნებს. მიყვარხართ მე და ჩემს პატარა ელფებს ძალიან. ჰო ჰო ჰო!